დღეს მართას მოვამზადებ ჩემი გემოვნებით სკოლისთვის, ავურჩევ საკანცელარიო ნივთებს ბიბლუსში და ის ჩემს არჩეულ ნივთებს შეაფასებს 10 ბალიანი სისტემით. მზად ხარ? კი. წავედით. როგორც კი შემოვედი, ეგრევე დავინახე ულამაზესი სკოლის ჩანთა, ლანჩ ბოქსის ჩანთა და ეს წყლისთვის მგონია რომ ძალიან მოეწონება. 10-დან 10 დამიწერს ამაში, იმიტომ რომ თავისი საყვარელი ფეხბურთელების რვეულები ავურჩიე. ესეთი პენალი ვიპოვე, რომელიც მგონია რომ ძალიან მოეწონება. შიგით არის ყველა საჭირო ნივთი, რაც კი შეიძლება რომ დასჭირდეს სკოლაში. ფლომასტერები, ფანქრები, საშლელი, სახაზავი. მგონია რომ ამაშიც 10 ქულას დავიმსახურებ. აი ასეთ საინტერესო კალმებს დავამატებ. ბოლო სამი სასკოლო ნივთი, დასაწერი სტიკერები, მაკრატელი და რა თქმა უნდა ულამაზესი ბლოკნოტი, რომელიც მთელი წელი ეყოფა. ეხლა კი შეფასების დროა. ვაიმე, ძალიან ლამაზი ჩანთა. ვუჭვერი 10-იანს ვუწერ, იმიტომ რომ უბრალოდ ულამაზესია. ეს მგონი ლანჩბოქსია და ძალიან ლამაზია ესეც. ვაუ, ნახეთ, საჭმელს და რაღაცებს ჩადის. აუცილებლად ვუწერ 10 ქულას, იმიტომ რომ ულამაზესია. საღებავები. მე ხატვა არ მიყვარს, მაგრამ კაია და ამას დავუწერ 8 ქულას, მაგრამ მაინც კაია. შემდეგი ესეთი პენალია, ვარდისფერია და ძალიან მომწონს. ვაუ, ამას მე დავუწერ 10 ქულას, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა ესეც. თერმოსი, ჩანთა ლანჩბოქსი და ეს თერმოსი, ანუ ძალიან ლამაზი ერთნაირ ფერებშია და 10 ქულას ვუწერ ამასაც. ეს არის საქართველოს ნაკრების რვეულები, ძალიან მიყვარს ეს, ვუყიდლობ ხოლმე და 10 ქულას ვუწერ ამასაც, რა თქმა უნდა. სახატავი რვეული დავუწერ 10 ქულას. სტიკერები ძალიან საყვარლობა ჰარი პოტერის რაღაცები ახალτია და ძალიან კაია, 10 ქულას ვუწერ ამასაც. მაკრატლები, მანანა შეცდა. მემარჯვენე ვარ, ხვდებით? ეს დიდი არ უნდა ქონდეს, ერთნაირი უნდა ქონდეს რა. 9-ს დავუწერ, 8-9-ს რა. ნახეთ რა ლამაზია. სამივეს ვუწერ 10 ქულას. უდიდესი ბლოკნოტი, დავალებები რო ჩავიწერო, ალბათ ეგეთი რაღაცებში უფრო გამომადგება და 9-ს დავუწერ რა. საბოლოო ჯამში მე მანანას ვუწერ 10 ქულას, რადგან ძალიან მაგარი რაღაცები ავირჩიე.